გამარჯობა, მე ვარ სალომე არშბა, თქვენ კი უყურებთ ასოციაცია ჰერა 21-ს ყოველკვირეულ გადაცემას ალტერნატიული აზრი და ტრადიციულად ჩვენ საუბრობთ საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვან თემებზე და დღევანდელი თემა, რომელზეც ვისაუბრებთ ცლად, რა თქმა უნდა, სტუმრებთან ერთად, საკმაოდ მძიმეა და თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მძიმე გამოწვევაა საქართველოში ჩვენი რეალობისთვის. ეს არის ადრეულ ასაკში ქორწინება. სულ ახლახან სხვათა შორის მედიაში გავრცელდა მოტაცების კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც როგორც წესი დასრულდა ქორწინებით. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მარიამ ბანძელაძე, გაეროს მოსახლეობის ფონდი პროგრამის მენეჯერი, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ქუჩის გამოკითხვა, ჩვენი ჟურნალისტი შემდეგი თემით დაინტერესდა და შემდეგი კითხვით მიმართა ჩვენს მოქალაქეებს. რამდენად მისაღებია მათთვის ადრეულ ასაკში ქორწინება? მოდით ვნახოთ რა პასუხები მივიღეთ და შემდეგ დავიწყოთ საუბარი. რუწოვანი რო გახდება, თავისუფლად შეიძლება. ალბათ როგორც პიროვნულად შემდგარი იქნება 25 წლის ზემოთ, როცა თავისი კარიერაც ექნება და საშუალება, რომ საკუთარი თავი დაუჯახოს თვითონ არჩინოს. არა, 18 წელი უნდა შეუსრულდეს სრულყოფილი ჯანმრთელი რო იყოს. ასე მიმაჩნია და ასე ვთვლი, რომ არანაკლებ 21 წლის უნდა იყვნენ. 19-20 წლის ალბათ. უფრო ჭკუა მოეკითხება. ჩვენი აზრით ალბათ 18 წლის ზევით. როდესაც სიყვარული მოუვა. არა აქვს მნიშვნელობა ასაკს. რა თქმა უნდა, მე არა ვარ მომხრე, რომ ვთქვათ 16 წლამდე დაქორწინდნენ. 18 წლის ზემოთ შესაძლებელია, ჩემი აზრით. დაამთავრებს ალბათ უნივერსიტეტს, დადგება რაღაც თავის გზაზე და მერე უკვე იფიქროს დაქორწინებაზე და ცოლის მოყოლაზე. პასუხები თითქოს საიმედოა, იმიტომ რომ ჩვენმა ძალიან ბევრმა რესპონდენტმა თქვა, რომ მათთვის არ არის მისაღები ეს პრაქტიკა ადრეულ ასაკში ქორწინება, მაგრამ საინტერესოა რეალური მდგომარეობა როგორია დღეს საქართველოში. სტატისტიკა არსებობს ესეთი კონკრეტული? მოგახსენებთ, სტატისტიკა არსებობს, თუმცა ვერ იქნება ეს სტატისტიკა სრულყოფილი, რადგანაც ალბათ ყველასათვის ცნობილია, რომ ადრეული ქორწინებების ძალიან დიდი რაოდენობა არის არარეგისტრირებული. ამ ეტაპზე არსებული მონაცემებით საქართველოში 14% არის ადრეულ ქორწინებაში შექმნილი ოჯახები. მათ შორის ფაქტობრივად 95% არის არასრულწლოვანი გოგონების შემთხვევები. ანუ რეალურად გოგონების პრობლემაა. უფრო მეტად ეს ორივე ეხება როგორც გოგონებს, ასევე ბიჭებს, უფრო მეტად გაცილებით მძიმე შედეგები მოაქვს გოგონებისთვის და გოგონებს გაცილებით რთულ შედეგებს და გავლენას ახდენს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის სრულყოფილი მონაცემები, საქართველოში ახლა მიმდინარეობს კვლევა, უფრო ფართომასშტაბიანი, მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს იქნება თვისებრივი კვლევა და რაოდენობრივი კვლევა. 2017 წლის ბოლოს უკვე იქნება შედეგები თვისებრივი მონაცემების თუ რა არის განმაპირობებელი ფაქტორები ადრეული ქორწინების, რა არის არსებული ნორმები, არსებობს თუ არა რაიმე სოციალური წნეხი ამ ფენომენთან მიმართებაში და რა შეიძლება მოვარგოთ როგორც პროგრამა კუთხეების თავისებურებების გათვალისწინებით. რაც შეეხება 2018 წელს უკაცრავად უკვე იქნება რაოდენობრივი მონაცემები, რომელიც გაცილებით უფრო დასაყრდნობი იქნება ჩვენთვის თუ რა არის პრევალენტობა ადრეული ქორწინების საქართველოში. სანამ კვლევის შედეგები იქნება, ჩვენ ბუნებრივია შეგვიძლია ვისაუბროთ ზოგადად მიზეზებზე, ხომ? რა არის მოტივატორი ერთგვარი, როდესაც გოგონა დგამს ნაბიჯს და ადრეულ ასაკში ქორწინდება. ძირითადი მიზეზები შეგვიძლია გამოვყოთ. ძალიან რთულია ამ მიზეზებზე საუბარი, იმიტომ რომ ძალიან რთულია ზოგადად კონკრეტულად ერთი ფაქტორის გამოყოფა. ეს არის კომპლექსური პრობლემა. აქ შეიძლება გაერთიანებული იყოს როგორც ეკონომიკური ფაქტორი, ასევე სოციალური ფაქტორი. ეს არის ძალიან პირდაპირ ბმაში აბსოლუტურად განათლებასთან და განათლების ნაკლებობასთან. ამიტომ ეს ყველაფერი არის ერთობლიობაში განსახილველი. უპირველეს ყოვლისა აქედან რა თქმა უნდა გამოვყოთ ეკონომიკური ფაქტორი, იმიტომ რომ არსებული მონაცემებით ხშირ შემთხვევაში ეს ხდება სიდუხჭირიდან თავის დაღწევის ერთ-ერთ საშუალებად, რაც არის ალტერნატიული გზა. მეტი გზა თითქოს და არ არსებობს როგორც ოჯახისთვის და თვითონ მოზარდების კი ხშირ შემთხვევაში ამას უყურებენ როგორც ერთადერთ გამოსავალს განვითარებისთვის. ანუ მათთვისაც მისაღებია? არის შემთხვევები, როდესაც არის მათთვის მისაღები, ისე ზუსტად იმ მოსაზრებით, რომ არ არსებობს სხვა რეალობა, სხვა ალტერნატივა მათთვის, სადაც შეუძლიათ საკუთარი თავის რეალიზაცია
რეალიზება მოახდინონ და ოჯახებისთვის პირდაპირ ბმაში არის ეს ეკონომიკურ სიდუხჭირესთან, რადგანაც გოგონა ხშირ შემთხვევაში აღიქმება როგორც დამატებითი ფინანსური ტვირთი ოჯახისთვის და ოჯახის, ანუ ჩაბარება პატრონისთვის, როგორც ამას ხშირ შემთხვევაში უწოდებენ, არის გარკვეულწილად გადაბარება ამ ტვირთის უკვე სხვა ოჯახისთვის. შედეგებზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, ერთ-ერთი ყველაზე მწვავე შედეგი, რასაც ვაწყდებით, ალბათ ის არის, რომ გოგონა, რომელიც ადრეულ ასაკში ქორწინდება, განათლებას ანებებს თავს, სწავლას წყვეტს და საკლასო ოთახიდან პირდაპირ სამზარეულოში აღმოჩნდება და მისი ცხოვრება ამით სრულდება, ხო ასე ვთქვათ. მისი ყოველდღიურობა უკვე ასეთია. სამწუხაროდ ნამდვილად ასე არის და ადრეული ქორწინება იწვევს როგორც სოციალურ, ასევე უფლებრივ გარიყვას. და ზუსტად ამ კუთხით აი განათლების უფლება არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური საკითხი, რაც ირღვევა ამ შემთხვევაში. ხშირ შემთხვევაში გოგონები წყვეტენ სწავლას და შეუძლებელია მათთვის გააგრძელონ განათლების მიღება და შესაბამისად მოახდინონ საკუთარი თავის რეალიზება ბოლომდე. საქართველოს არ არის განებრივებული ბუნებრივი რესურსები და თითოეული ადამიანური რესურსი, რაც კი ქვეყანას გააჩნია, არის ძალიან მნიშვნელოვანი და თითოეული ამ გოგონას სახით არის რაღაც გარკვეული პოტენციალი, რომელიც მნიშვნელოვანია ოჯახის განვითარებისთვის და ქვეყნის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა პიროვნების განვითარებისთვისაც ამავდროულად. ამიტომ გარდა იმისა, რომ აქ განათლების პრობლემა არის და საკუთარი თავის რეალიზების პრობლემა არის, ძალიან პირდაპირი ბმა არის და დიდი საფრთხეები არის ჯანმრთელობის კუთხით და ალბათ ამაზე იქნება კიდევაც საუბარი. საუბრობთ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში რეპროდუქტიული შემოგვერთება ცოტა მოგვიანებით და სამედიცინო კუთხითაც ბუნებრივია ძალიან საინტერესოა და მტკივნეულია ეს. რა თქმა უნდა, რომ მე შემიძლია გითხრათ, რომ მოზარდობის ასაკში ფეხმძიმობა და ორსულობა საფრთხეს უქმნის როგორც დედას, ასევე ნაყოფის სიცოცხლეს და მოაქვს ძალიან მძიმე შედეგები მომავალში უკვე შვილოსნობის კუთხით და ამაზე საუბარი იქნება ბუნებრივია. უპირველეს ყოვლისა ეს არის ანუ შეგვიძლია ისევ და ისევ ვისაუბროთ ამ განათლების პრობლემაზე, რადგანაც როგორც უკვე აღნიშნეთ, თითოეული ადამიანის რესურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის და გოგონების ადრეული ქორწინებით უკვე ვუსპობთ შესაძლებლობას განვითარდნენ, მიიღონ განათლება და შესაბამისად უკვე ისევ ოჯახს დაუდგნენ გვერდში, როგორც ფინანსურად, ასევე მორალურად. როდესაც მსგავსი ტიპის მწვავე პრობლემებზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია სულ ვეძებთ გამოსავალს, სულ ფიქრობთ რა შემიძლია მე გავაკეთო როგორც ერთმა მოქალაქემ სალომე არშბამ, ან თუნდაც რა როლი აქვს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს. მოდი სახელმწიფოს როლი დავიწყო და შემდეგ უკვე თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობაზეც ვისაუბროთ. რა თქმა უნდა და სახელმწიფოს სხვადასხვა ამ კუთხით საკმაოდ ქმედითი ნაბიჯები არის უკვე გადადგმული. უპირველეს ყოვლისა ალბათ შევეხები კანონმდებლობას ამ შემთხვევაში. მკაცრად შეიზღუდა ასაკი ქორწინების და განსაზღვრულია უკვე 18 წელი ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე, რაც წინათ არსებობდა კანონმდებლობაში. გამონაკლისი რაც გულისხმობთ უმშობლების თანხმობა იყო. უწინ იყო, როდესაც საჭირო იყო მშობლების თანხმობა, ან სასამართლოს გადაწყვეტილებით შესაძლებელი იყო წყვილის, არასრულწლოვანი წყვილის ქორწინება. ამ შემთხვევაში უკვე კანონმდებლობა აღარ უშვებს ამ ესეთ დაშვებას და მკაცრად არის განსაზღვრული 18 წელი, როგორც ქორწინებისთვის დასაშვები ასაკი. მაგრამ ამასთან დაკავშირებით არის ასევე პრობლემაც. და მიუხედავად იმისა, რომ გარდა ამ მუხლისა შევიდა ცვლილება, სადაც სისხლის სამართლის დანაშაულად არის უკვე მიჩნეული არასრულწლოვან გოგონასთან თუ ბიჭთან სქესობრივი კავშირი. მაგრამ აი ამ კანონმდებლობის პრაქტიკაში გადათარგმნა საკმაოდ სირთულეებთან არის დაკავშირებული, რადგანაც ისევ ეს უპირისპირდება ტრადიციებს, დამოკიდებულებებს და გამეფებულ სტერეოტიპებს, ზოგადად რაც არსებობს საზოგადოებაში. კანონის აღსრულება მეორე დიდი პრობლემა არის, რაც როგორც სახელმწიფო უნდა ჩაერთოს, ასევე ნებისმიერი არასამთავრობო თუ საერთაშორისო ორგანიზაცია და როგორც ჩვენ სწორად აღნიშნე სალომე, თითოეული ადამიანი, ალბათ პიროვნება აი ამ პროცესში საკმაოდ აქტიური როლი უნდა ვითამაშოთ, რომ ეს სწორი ინფორმაცია მივიტანოთ საზოგადოებამდე. და როგორც გითხარით, არარეგისტრირებული ქორწინების ძალიან დიდი რაოდენობა არის, ნუ რა თქმა უნდა, ესეთი ინფორმაცია მოდის ნებისმიერი ორგანიზაციისადმი, როდესაც ხდება ქორწინება და შემდეგ უკვე გარკვეული საფასურის ხარჯზე, საპროცესო გარიგებაზე წასვლა და ქორწინება რჩება ისევ და ისევ ძალაში და აი ბოლო შემთხვევა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ზუსტად აი ამ შედეგებით დასრულდა იყენებაც. სწორი ინფორმაციის მიწოდებაზე ვსაუბრობდი და მე შთაბეჭდილება მრჩება, რომ აი იმ გოგონებმა, ის გოგონები, რომლებიც მიჩვეული არიან, ისეთ გარემოში იზრდებიან, რომ ადრეულ ასაკში უნდა დაქორწინեն, მათ მგონია, რომ ინფორმაცია არ აქვს, სრული ინფორმაცია, მათ არ აქვს არჩევანის უფლება და ასეთ გარემოში იზრდებოდნენ, შესაბამისად ალბათ ეს პროტესტი შეიძლება არც ქონდეთ. როგორია მათი დამოკიდებულება? გააქვთ თქვენ კონტაქტი უშუალოდ იმ გოგონებთან, ვინც ადრეულ ასაკში დაქორწინდა? არის, რა თქმა უნდა, სალომე და რა თქმა უნდა, ინფორმაციის ნაკლებობა ერთ-ერთი პრობლემა არის. თუმცა, გაცილებით უფრო მწვავე სირთულის საკითხი არის შესაძლებლობების არსებობა ამ ადამიანებისთვის. ანუ
ალტერნატივა მათთვის უნდა შეიქმნას თუ როგორ მოახდინონ, რაღაც შესაძლებლობები უნდა არსებობდეს. იგივე სახელმწიფომ, ალბათ უპირველეს ყოვლისა სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს ეს შესაძლებლობა, რომ მათთვის იყოს სხვა არჩევანი გარდა ქორწინებისა, როგორც საკუთარი თავის განვითარების და რეალიზაციის ერთ-ერთი საშუალება. ერთ საკითხს დავამატებდი აუცილებლად, ხშირ შემთხვევაში ადრეული ქორწინება აღიქმება როგორც ეთნიკური უმცირესობის პრობლემა და ეს არის მცდარი დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა, ეს არის ეთნიკური უმცირესობის პრობლემა, თუმცა იგივე საკითხი საკმაოდ მწვავედ დგას ქართულ მოსახლეობაში. ბოლო შემთხვევებს თუ კი გავიხსენებთ, ზუსტად ქართული მოსახლეობის წარმომადგენლები იყვნენ და არა ეთნიკური უმცირესობის, ამიტომ არ შეიძლება ამ საკითხის ასე მარგინალიზაცია და ერთი ჯგუფისადმი მიკუთვნება. ეს არის საერთოდ ქვეყნის პრობლემა და ალბათ ბოლო კვლევა უკვე გვაჩვენებს რეალურ მასშტაბებს ამ პრობლემის. ეს პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ დგას საქართველოში, ანუ ქართული პრობლემაა, რა ხდება დანარჩენ არ არის ეს მარტო ქართული პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არის გავრცელებული და არსებობს ამაზე საერთაშორისო პრაქტიკა, ვთქვათ, როგორ ხდება თუ სახელმწიფოს მხრიდან იქნება ეს თუ საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან პრობლემისადმი მიდგომის იდენტიფიცირება და შესაბამისი მოქმედება. ანუ კიდევ გავიმეორებ, რომ ეს არ არის ჩვენი კონკრეტულად საქართველოს პრობლემა, თუმცა ჩვენი რეალობა არის, რომ საქართველოში ეს საკითხი დგას და ამ საკითხზე საჭიროა ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. კვლევა ახსენეთ და იმედი დავიტოვეთ, რომ ეს კვლევა ისეთ შედეგებს მოგცემს, რომლის მიხედვითაც კონკრეტული ნაბიჯები დაიგეგმება იმისთვის, რომ ეს პრობლემა ასე მწვავედ აღარ იდგას ჩვენს რეალობაში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ სტუდიაში მობრძანებისთვის. თემაზე საუბარს განვაგრძობთ ჩვენ სტუმართან ერთად, ქალბატონი მაკა გეგეჭკორის შემოგვიერთა, რეპროდუქტოლოგი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკის სასწავლო სამეცნიერო მიმართულების ხელმძღვანელი. მოგესალმებით. გამარჯობათ. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში და რასთავარია ძალიან ტკივნეულ და მწვავე თემაზე ვსაუბრობთ, რომელიც დღეს ასე მწვავედ დგას ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს რეალობაში. მოდი ზოგადად ვისაუბროთ ალბათ პირველ რიგში რა პრობლემებს იწვევს ადრეულ ასაკში ქორწინება და შესაბამისად ქორწინებას ხშირად მოყვება ხოლმე ორსულობა. სამედიცინო კუთხითაც განვიხილოთ. კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. სანამ კონკრეტულად საკითხის საუბარს დავიწყებთ, ალბათ უნდა გავმიჯნოთ ორი სიტუაცია, სოციალური სიტუაცია, რეალურად ნაადრევი ქორწინება, როცა დაქორწინდნენ ნაადრევად, რომელიც პრინციპში სახელმწიფო უკვე არსებულ კანონმდებლობას გარკვეულწილად ეწინააღმდეგება თუ ეს ხდება 18 წლის ასაკამდე და ამ ტერმინს უკან მდგარი კიდე ერთი სიტუაცია, სქესობრივი ცხოვრების ნაადრევი დაწყება, რომელსაც ასევე შეიძლება მოყვეს ის, რასაც ქვია ორსულობა არადაგეგმილი, რასაც ქვია სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები და უამრავი სხვა მენტალური თუ სოციალური პრობლემა. მართლაც ეს პრობლემაა, იმიტომ რომ ნაადრევი გულისხმობს 18 წლამდე კანონით განსაზღვრული გულისხმობს იმას, რომ ეს ემთხვევა ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს ცხოვრებაში, როგორიც არის პოპულარულად რო ვთქვათ, გარდატეხის ასაკის შემდგომი მდგომარეობა და სამედიცინო ენაზე პოსტპუბერტატი, როცა თითქოს და უკვე უნდა მომწიფებული იყოს, მაგრამ ძალიან ბევრი სისტემა და ორგანო ვერ მიხსდევს ფეხ ვთქვათ ამ ეტაპებს და პრაქტიკულად არ არის მზად იმ შემოთავაზებების მისაღებად, რაც შეიძლება თუნდაც ნაადრევ სქესობრივ ცხოვრებას ან ნაადრევ ქორწინებას მოყვეს. მე ჯერ ალბათ და უფრო მეტწილად ვისაუბრებ გოგონებზე, იმიტომ რომ ორსულობის მიმღებიც და ყველა იმ გართულების პრინციპში ქალთა პოპულაცია უფროა. ჩვენ ისიც აღვნიშნეთ, რომ რეალურად გოგონათა პრობლემაა, სამწუხაროდ ასე. თუმცა მთლად მასეც სიმშვიდებს მამაკაცების კასტას ნუ მივაკუთვნებთ, იმიტომ რომ ეს იმდენად დიდი პასუხისგებლობაა სოციალურ საზოგადოებრივი, რომ როცა ჩვენ აქცენტებს ვააკეთებთ მარტო გოგონასთან მიმართებაში, თქვა თუნდაც ჯანმრთელობის კუთხით, ეს თითქოს ანთავისუფლებს პასუხისგებლობიდან იმ პროცესისგან, სადაც ორნი მონაწილეობენ და პასუხისგებლობა პრაქტიკულად თანაბრად არის გადასანაწილებელი. ამიტომ ამ პროცესს ყოველთვის წინ უდგას ასეთი შეკითხვა, რაც ადამიანმა თავის თავს უნდა დაუსვას. რამდენად ვარ მე მზად
ჯანმრთელობის კონტექსტში, მენტალურად, მშობლობისთვის, ორსულობისთვის, მქონდა თუ არა სხვა გეგმები დასახული და როგორც წესი ეს არის გზაჯვარედინი უამრავი გეგმის ცხოვრებისეულიც რაც შეიძლება მოხდეს, ეს სწავლასთან იქნება დაკავშირებული მუშაობასთან თუ სხვადასხვა და ადამიანს ეს მკვეთრად და რადიკალურად ერღვევა. ისევ გოგონებს უბრუნდები და პირველ რიგში ჯანმრთელობასთან ასოცირებულს, ალბათ მე ამაზე საუბარი უფრო მეერგება, თუმცა სხვა საკითხებსაც გადავწყვეტები თქვენი ნებართვით. სქესობრივი მომწიფების პერიოდი ჰქვია იმას, რომ რეპროდუქციული სისტემა თავად და ყველა სხვა სისტემები, რომლებიც სინქრონში არიან რეპროდუქციულთან, უნდა ჩამოყალიბდეს. მათ შორის რეპროდუქციული სისტემის ცენტრალური რეგულაცია, რაც თავის ტვინიდან იმართება. მათ შორის ძვლოვანი სისტემა და მათ შორის ვთქვათ ისეთი ასევე ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან ასოცირებული მდგომარეობები, რაც მენტალურ ჯანმრთელობასთან კავშირშია. იმიტომ რომ თუნდაც ემოციების მართვა იმდენად ლაბილურია და არ არის ჩამოყალიბებული და რეპროდუქციულ სფეროსთან ძალიან დაკავშირებულია, რომ ეს ვერ ხდება ისე, როგორც ვთქვათ, ეკადრება ორსულობის წინა პერიოდს, რომ ადამიანმა მოდით ჭყალებში ვთქვათ, გაქაჩოს ეს პერიოდი. ასეთი ადვილი არ არის. ასეც არის მიღებული ორსულობის დროს მეტად ახალგაზრდა ასაკი, მხედველობაშია 18 წლამდე და ეს პერიოდი კი ჩვენ სალაპარაკო თემა არ არის, მაგრამ ხანდაზმული ასაკი რეპროდუქციული თვალსაზრისით ითვლება რისკებად. და ყველას თავისი წილი რისკი აქვს. ერთ შემთხვევაში ვერ ჩამოყალიბებული რაღაც და მეორე შემთხვევაში უკვე ინვოლუციაში გადასული. ასე რომ ეს სამიანო თვალსაზრისით დიდი რისკის მატარებელია. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ძვლოვანი სისტემა. ქალის მენჯმა უნდა აიტანოს ორსულობა. უნდა აიტანოს საშვილოსნოს მოცულობაშიც და სიდიდეშიც და მასის მკვეთრი ცვლილებები და ზრდა, რომელიც ხშირად არ ძალუც მას, ყველა ცუდი გამოსავალი, რაც შეიძლება, არასასურველი გამოსავალი ახლდეს ორსულობას, დაწყებული საშვილოსნოს გარე ორსულობიდან, სპონტანური, ანუ თვითნებითი აბორტებიდან, დასრულებული საშვილოსნოს შიდა ზრდაში ჩამორჩენის ნაყოფის, ნაადრევი მშობიარობის და ორსულობასთან ასოცირებული სამიანო გართულებების მცირეწლოვან ასაკში გაცილებით მეტ პროცენტში თითქმის დათვლილია, რომ 40%-ში უფრო მეტად არის გამოხატული, ვიდრე ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს საკუთრივ რეპროდუქციულ ასაკში. რომ აღარაფერი ვთქვათ, თვითონ მშობიარობასთან ასოცირებულ პრობლემებზე, რომელიც გაცილებით მეტია ახალგაზრდა ასაკში. ეხლა ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს იმას, რომ თუ ეს მაინც მოხდა, კი ბატონო, გადაწყვეტილება ვთქვათ, აუცილებლად აბორტის სასარგებლოდ გადაწყდეს, იმიტომ რომ აბორტი ყველა შესაძლო ვარიანტში ყველაზე ცუდი გამოსავალია. ამიტომ ამაზეც საფიქრია ალბათ, თუ ეს მაინც მოხდა. ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ორსულობა წარიმართოს. თუმცა ალბათ პატივი უნდა ვცეთ იმ გადაწყვეტილებასაც, რომელიც 1000-ჯერ ნაფიქრალი და ერთხელ გაჭრილი ანდაზის არ იყოს, იქნება იმ ადამიანის, ვინც ორსულად არის და ვთქვათ, მისი დავარქვათ აპეკუნის, პატრონის, გულშემატკივრის, იმიტომ რომ ზოგჯერ მთლად ახალგაზრდა ასაკია და არ შეიძლება რომ რაღაცა გადაწყვეტილებები არასრულწლოვანმა მშობლების გარეშე და ოჯახის გარეშე მიიღოს. ასე რომ ეს არის ძალიან რთული სამედიცინო, სოციალური, მენტალური, ფსიქოლოგიური, საზოგადოებრივი, ხო, ყველაფერი განსაკუთრებით საქართველოს რეალობაში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო ხანებში საქართველოს რეალიაც შეიცვალა გარკვეულწილად და საკითხთან დამოკიდებულებაც. ერთის მხრივ უფრო მეტად მოდი ესე ვთქვათ, ჯანსაღი თავისუფლებისკენ, იმიტომ რომ ახალგაზრდები არიან მართლა სხვა ცხოვრებით ცხოვრობენ, ვიდრე ეს შეიძლება მათი მშობლების თაობას ეგონა და დღესაც გონია, ამიტომ არის ვთქვათ, აქ თაობების გარკვეულწილად ვერ შეთანხმება საკითხზე, კი ბატონო. თუმცა მეორეს მხრივ მათ აქვთ დავარქმევ ასე ერთი კარგი და ჯანმრთელი ბრჭყალებში რიდე, გარკვეული საზოგადოებრივ, კულტურალური, ტრადიციული, რომელიც ძალიან ბევრ გასახანს
არ აძლევს ამ თვალსაზრისით, მაგრამ ახლა ცხოვრება ესე გვერდზე არ ჩაივლის ის უამრავ სიახლეს გვთავაზობს და თავარია რომ ეს მოვიდეს სწორად ერთმანეთთან და რაღაცა ერთ სწორ ხაზზე დალაგდეს და ჯანსაღი გადაწყვეტილებამდე მიიყვანოს ყველა, ვინც ამ საკითხშია ჩართული. და ფიქრობ, რომ ამ საკითხს განათლება თუ გადასწყვეტს ყველა დონეზე. კი, ჩვენც ამაზე ვსაუბრობდით და სწორი ინფორმაციის მიწოდება და ხშირ შემთხვევაში მე აღვნიშნე უკვე რომ რჩება შთაბეჭდილება რომ აი გოგონამ რომელიც სკოლის მერხზე ზის და რომელიც გადაწყვეტს რომ დაქორწინდეს და წყვეტს განათლებას, მას არ აქვს ინფორმაცია და მას არ აქვს არჩევანის უფლება. ხშირად ესეც არის ხოლმე პრობლემა სამწუხაროდ. როდესაც იგი საკუთარ გადაწყვეტილებას თვითონ ვერ იღებს და ვერ მართავს შემდეგ თავის ცხოვრებას ისე როგორც მას სურს. ალბათ განათლებაზე როცა ვსაუბრობთ, ეს არის რომ სწორი ინფორმაციის მიწოდება თითოეულ ოჯახამდე, ვისაც ეს პრობლემა ეხება. პრაქტიკა როგორია? თქვენ ბუნებრივია გაქვთ კონტაქტი ადამიანებთან, რომლებიც ადრეულ ასაკში არიან დაქორწინებულები, რამდენად ხშირია, ანუ ტენდენცია თქვენი დაკვირვებით როგორია? ისევ უბრუნდები რითაც დავიწყე. თუ ეს არის ოფიციალური ქორწინება და რომელიც ნებადართული არ არის, თქვა 18 წლამდე. მაშინ იქ საკითხი ესე დგას, რომ ეს შეიძლება დაქორწინებული არ არის, უბრალოდ სქესობრივი ცხოვრებით ცხოვრობს და თუნდაც ამ თავის თანაცხოვრებას ოჯახს არ ქმევს. უმეტეს წილ ვისთანაც მე მაქვს შეხება და პრინციპში აქ ქალაქის და თქვა პროვინციის მაცხოვრებლებს შორის მკვეთრი სხვაობაა სხვათა შორის. მინდა თქვა ესეთი დადებითი ემოციით აღვნიშნო, რომ ქალაქში ახალგაზრდების ბევრი წილი გათვითცნობიერებულია, საკმაოდ განათლებულია, აქ როლს თამაშობს უამრავი საგანმანათლებლო პროექტი და პლუს კიდევ თვითგანათლების საკმაოდ მაღალი ამის შესაძლებლობა არის, წვდომაც არის და ძალიან ბევრი რომც გადადგას ეს ნაბიჯი, ვთქვათ, ნაადრება დაიწყეს სქესობრივი ცხოვრება, თავს იცავს ორსულობისგან, ამის ცოდნაც აქვს და მისდევენ კიდევაც. თლათ ასე კარგად არ ხდება საქმე რეგიონებში, მეტიც რეგიონებს შორისაც მკვეთრი სხვაობაა. მე ვერ ვიტყოდი, რომ იქ არ ხდება ნაადრება სქესობრივი ცხოვრების დაწყება, მაგრამ იქ საკითხი ესე დგას, რომ თუნდაც ეს იყოს სახელმწიფო დონეზე არაოფიციალური ქორწინება, ვთქვათ, კანონთან მიმართებაში, შულის გაჩენა მაინც ყველას უნდა. ანუ ლამის ეს არის გადაწყვეტილი გეგმა. ვთქვათ, იმ ადამიანის, ვისაც არ დაუგეგმავს თავის ცხოვრება განათლების სასარგებლოდ და ვთქვათ, სხვა ცხოვრების მიზანი აირჩია. შეიძლება იმ ადამიანისთვის ეს ტრაგედია არც არის. მართალი გითხრათ, ვთქვათ, ეთნიკურ უმცირესობებში ეს საკითხი ესე დგას. ამაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, უფრო მწვავედ და უფრო მწვავედ დგას. შეიძლება მე ხა გამეორდე წინა რესპონდენტთან, მაგრამ ერთი კარგი წამოწყება იყო გაეროს მოსახლეობის ფონდის ეგიდით ექსპერტები ჯანმრთელობის დარგში, განათლების, ვთქვათ, იურიდიული თვალსაზრისით შეხვდნენ აქსაკალებს, შეხვდნენ მუფტებს, ანუ რელიგიურ იმამებს და ასე შემდეგ, ვინც არიან ავტორიტეტი ამ ხალხისთვის და პრინციპში მათ გარეშე არც ერთი ნაბიჯი არ იდგმევა იმ სამყაროში და მათ აეხსნათ და მათთან ერთად მიმდინარეობდა საუბარი აი ამ სწორედ ძალიან მნიშვნელოვან საჭიროებო საკითხზე. მათ სხვათა შორის საუბარში აღიარეს, რომ ყველა იმ პოზიტიურ ცვლილებას, რაც ამ თვალსაზრისით არის, ეთანხმებიან ორივე ხელით. ეთანხმებიან რელიგიითაც, იმიტომ რომ მათ მოიყვანეს თავის რელიგიური არგუმენტები იმის სასარგებლოდ, რომ ეს მთლად ისე არ არის, რომ კულტურალურად ეს ნამდვილად ესე ეგების და აუცილებელია. თუმცა მაინც იქ ეს გრძელდება, ხდება, ალბათ დროთა განმავლობაში თაობაც შეიცვალა და დამოკიდებულებებიც ალბათ დროც სჭირდება. მთავარია, რომ პირველ ეტაპზე რა მოიხსნას, იცით, რომ თუ ეს არის არაეთნოკულტურალური თავისებურება და ამას შეჩვეული ადამიანები, არამედ თუ ერთი მხარე ძალადობს მეორეზე ამ თვალსაზრისით. ის კიდევ ძალადატანებული ქორწინება კიდევ რაღაცა სხვა კატეგორიაა და ისეთი ამოუწურავი თემაა და სამწუხაროდ ჩვენი დრო ძალიან სწრაფად გადის. ძალიან დიდი მადლობა. სტუდიაში მობრძანებისთვის იმედი მაქვს, რომ კიდევ შევხვდებით, ჩვენ კი გადაცემას განვაგრძობთ რამდენიმე წამში.
ჩვენ შემოგვიერთდა ქალბატონი თამარ მალაზონია, განათლების სამინისტროს პოლიტიკისა და პროგრამების სამმართველოს უფროსი. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისათვის. მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ და ძალიან მწვავე პრობლემაზე ჩვენს ქვეყანაში რეალურად. მე მაინტერესებს თუ არსებობს კონკრეტული სტატისტიკა იმისა, თუ რა მიზეზით და რატომ ტოვებს მოსწავლე სკოლას და წყვეტს განათლების მიღებას. დიახ, მოგახსენებთ, წლების წინ მსგავსი მონაცემების აღრიცხვა თუ რატომ ტოვებდა სკოლას მოსწავლე არ არსებობდა, თუმცა 2013 წლიდან უკვე ყველა სკოლა ვალდებულია აღრიცხოს მოსწავლე რომ ტოვებს სკოლას და გარდა ამისა უნდა აღრიცხონ მიზეზი, თუ რა მიზეზით იქნა სკოლა მიტოვებული. იყო ეს ადრეული ქორწინება, დაუშვათ მოსწავლე არ ცხადდებოდა რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში სკოლაში, ოჯახმა დატოვა ქვეყანა და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ბავშვი ხდებოდა გაცდენა თუ ასე შემდეგ. შესაბამისად ჩვენ უკვე სრულყოფილი მონაცემები გვაქვს იმისათვის ჯერ ერთი რამდენმა მოსწავლემ დატოვა სკოლა და გარდა ამისა რა მიზეზით იქნა სკოლა დატოვებული. შესაბამისად შეგვიძლია სტატისტიკაზე და რიცხვებზეც ვისაუბროთ. ხოლმე იმიტომ გავამახვილე ყურადღება სტატისტიკაზე, რომ ბევრად უფრო თვალსაჩინო ხდება ხოლმე რამდენად მწვავედ დგას ესა თუ ის საკითხი ქვეყანაში, როდესაც კონკრეტულ რიცხვებთან გვაქვს შეხება. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან ხშირია ხოლმე, როდესაც სამინისტროდან ითხოვენ სტატისტიკას და აბსოლუტურად დეტალურად სრულყოფილი ინფორმაციის გაცემის პრაქტიკა გვაქვს, ასე რომ დაინტერესებულ პირებს ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის საჯარო ინფორმაცია, თუ აინტერესებდა უშუალოდ ადრეული ქორწინების შემთხვევაში მიზეზით მოხდა მიტოვება თუ ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სრულყოფილი პასუხი ექნებათ გაცემული და ექნებათ სრული მონაცემები აღნიშნული თაობაზე. ხელმისაწვდომია ეს ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის ეს მონაცემები. მომართვის შემთხვევაში რა თქმა უნდა, საჯარო ინფორმაცია და გაიცემა აბსოლუტურად დაუბრკოლებლად. ამ შემთხვევაში ანუ არა კონკრეტულად ვინ არის ადრეულ ქორწინებით, რა თქმა უნდა, საერთოდ ჯამი რა რაოდენობის მოსწავლემ დატოვა საბაზო საფეხურზე, საშუალო საფეხურზე სწავლა, ამის შესახებ ინფორმაციას უპრობლემოდ გავცემთ. და ეს მოიცავს მთელ საქართველოს რეგიონებს. მე მაინტერესებს თუ გვაქვს თუ შეგვიძლია ვისაუბროთ განსხვავებებზე რეალურად თბილისსა და საქართველოს სხვა რეგიონებს შორის. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ სტატისტიკაზე ვსაუბრობთ, სტატისტიკაში ვამუშავებთ წლების მიხედვითაც შეგვიძლია გავცეთ ინფორმაცია, გარდა ამისა, რომელ რეგიონში რამდენი შემთხვევა იყო. კონკრეტულად თქვენი კითხვა ეხება ადრეულ ქორწინებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბოლო სტატისტიკური მონაცემების მიხედვით მიტოვების მაჩვენებელი მეტი გვაქვს რეგიონებში, განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც არის ეთნიკური უმცირესობით დასახლებული. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა დგას აბსოლუტურად შესაძლებელია იყოს ნებისმიერ რეგიონში, არ არის მხოლოდ ამ კონკრეტული ადგილის პრობლემა, რა თქმა უნდა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ერთი მოსწავლე ადრეულ ქორწინებაში ითხოვს 10, ბუნებრივია პრობლემა დგას და მთელი რიგი ღონისძიებები უნდა განხორციელდეს პრევენციისთვის, პრობლემის იდენტიფიცირებისთვის და დროული რეაგირებისთვის. აი კონკრეტულად რა ღონისძიებებზე საუბრობთ? ბუნებრივია, როდესაც ასეთი შედეგი გაქვს და შენ უკვე იცი რეალური მდგომარეობა, შემდეგ ფიქრობ გამოსავალის მოწევნას, ხო? კონკრეტულად განათლების სამინისტროს დამოკიდებულება როგორია ამ საკითხის მიმართ? რა უნდა შეიცვალოს, ან რა უნდა დაემატოს თუნდაც საგანმანათლებლო სისტემას იმისთვის, რომ ბავშვმა, ვთქვათ, მოზარდ, რომელიც წყვეტს განათლებას, მან მე მგონი არც იცის, რომ მას აქვს უფლება არჩევანის, ხო? აი სწორედ ჩვენი მთავარი ფუნქცია არის პრევენცია. რადგან ძალიან ხშირად ამას ალბათ დაადასტურებს შესაბამისი უწყებები, რომ საკმაოდ გვიანია ხოლმე რეაგირება, როდესაც მოსწავლე არასრულწლოვანს უკვე შვილი ყავს, იქ ოჯახი ენგრევა და არის მთელი რიგი პრობლემები. ჩვენი ფუნქცია, ჩვენ ძირითად ფუნქციას ვხედავთ სწორედ პრევენციაში. ანუ მოსწავლის, აგრეთვე მშობლის, რა თქმა უნდა და მასწავლებლის ცნობიერება სამოქალაქო უნდა იყოს საკმაოდ მაღალი ამ მიმართულებითაც, რადგან ნებისმიერი ტიპის ძალადობის წინააღმდეგ და ერთ-ერთი ძალადობის ფორმა არის სწორედ ადრეული ქორწინება, მთავარი იარაღი, რა თქმა უნდა, მაღალი სამოქალაქო ცნობიერება. ამ მიმართულებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თავად ეროვნული სასწავლო გეგმა შეიცავს რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საკითხებს. გარდა ამისა, გარდა რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან და ჯანსაღი ცხოვრების წესთან დაკავშირებულ საკითხებისა, მნიშვნელოვანია ბავშვმა იცოდეს თავისი უფლებები. როდესაც ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ პრობლემა, აქ იკვეთება არა მხოლოდ ჯანმრთელობის პრობლემა, არამედ განათლების ხელმოსაწვდომობა, რაც ფაქტიურად ბავშვს უსპობს მომავალს. მიუხედავად იმისა, რომ განათლების გაგრძელების უფლება აქვს ქორწინებაში მყოფ მოსწავლეს უპრობლემოდ, მიუხედავად იმისა, რომ თუ ვერ ახერხებს რაღაც გარკვეული მიზეზების გამო შეუძლია ექსტერნის გზით დაამთავროს და მიიღოს სრული საშუალო განათლება. არის შემთხვევები, როდესაც სწავლას ტოვებენ და ეს არის ძალიან ცუდი, რა თქმა უნდა, რადგან მოსწავლე, რომელიც სადღაც მე-9 კლასში წყვეტს სწავლას, ბუნებრივია მისთვის განსხვავებული მომავალია უკვე, ვიდრე შესაძლებელია მის მშობლებს და მას ჰქონდათ ადრეულ ქორწინებამდე დაგეგმილი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია
მნიშვნელოვანია აგრეთვე სხვადასხვა უწყებებთან თანამშრომლობა, იგივე არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება თუ სახელმწიფო უწყებები, რათა ერთობლივად დავგეგმოთ ღონისძიებები, რაც მიმართული იქნება ადრეული ქორწინების წინააღმდეგ. მაგალითად, მშობლებთან დაკავშირებით არის შემთხვევა, როდესაც მოსწავლე თვითნებურად ღებულობს გადაწყვეტილებას და თხოვდება, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც მშობელი არის ინიციატორი, რაც განსაკუთრებით ცუდია. შვილი ემორჩილება თავდახრილი და მას არ აქვს მავნე პრაქტიკიდან გამომდინარე, რასაც მთლად ტრადიციას ნუვუწოდებთ, არის შემთხვევა, როდესაც შვილს სხვა გამოსავალი არ აქვს და ემორჩილება ამ გადაწყვეტილებას. აქ ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლეთა ცნობიერება, სამაღლება. ჩვენ გვქონდა განათლების სამინისტრო პრევენციული ფორმებით, მოდი ასე ვთქვათ, რომელიც საგამეთებლო სისტემაში არის დანერგილი და სკოლის ასაკში უკვე სკოლაში მიეწოდება ბავშვს. დიახ, რა თქმა უნდა, ამას ღებულობს ინფორმაციას ღებულობს გაკვეთილზე, გარდა ამისა, იგივე არაფორმალურ განათლებაში პროექტებში არიან ჩართული ბავშვები, სადაც სწავლობენ დაუშვათ უფლებების შესახებ და რაც აგრეთვე მსჯელობენ, საუბრობენ, კამათობენ იგივე ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ ეთნიკურ უმცირესობებზე ვსაუბრობ და იგივე რეგიონებზე როცა ვსაუბრობ, ჩვენ მქონდა ძალიან ბევრ რეგიონში ბევრ მშობელთან შეხვედრა და საუბარი, ჩვენთან ერთად იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო, იგივე გაეროს მოსახლეობის ფონდი, ფსიქოლოგი, სოციოლოგი ყველანი ხვდებოდი და ვცდილობდით რომ მეტი ინფორმაცია მიგვეტანა მათთან, რადგან ხშირად ინფორმაციის ნაკლებობაც არის ხოლმე მიზეზი ადრეული ქორწინებისა და იქ ერთ-ერთ მიზეზად სხვა შორის გამოკვეთეს ის რომ ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ბავშვმა არ იცის რაღაცა დროის არასწორი დაგეგმვის გამო ხდება ხოლმე გათხოვება სამწუხაროდ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრ კონკურსს ვატარებთ, იგივე 1000 პროექტი ტარდება, რაც სამოქალაქო ცნობიერებაზეა მიმართული, ამას დაემატა კიდევ მოგეხსენება თავისუფალი გაკვეთილების საკმაოდ მასშტაბური პროექტია. ამის მიზანი ერთი შეხედვით არავითარი კავშირი არ აქვს ადრეულ ქორწინებასთან, თუმცა კარგია ის, რომ რეგიონებში ბავშვებისთვის სკოლის გარეშე ცხოვრება ხდება ძალიან საინტერესო. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ისინი სწორად და კარგად ეფექტურად დაგეგმავენ დროს და ესეც ძალიან კარგი და დროულია. აი ამ პროგრამების განხორციელების პარალელურად ტენდენცია როგორია სტატისტიკის? მე მაინტერესებს ამ შედეგი, რამდენად შედეგიანი და ეფექტურია. გარკვეული კლება, როცა ვაკვირდებით ხოლმე და ვადარებთ წინა სტატისტიკას, არის იმედის მომცემი, რადგან კლება შეინიშნება, თუმცა რა თქმა უნდა მეტია სასურველი და ეს არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ მოვდუნდეთ და რაღაც შევამციროთ ღონისძიებები ამ მიმართულებით. პირიქით, სანამ ბოლო შემთხვევა არ აღმოიფხვრება, აუცილებლად ყურადღებით უნდა ვიყოთ და ძალისხმევა არ უნდა დავიშოროთ. და მე მგონი ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს შესაბამისად ძალიან ბევრი რგოლი ერთად უნდა გაერთიანდეს იმისთვის, რომ აი ეს ყველა ღონისძიება, რომელსაც თქვენ ატარებთ, იყოს ეფექტური და შედეგიანი. რა თქმა უნდა, თუნდაც იგივე მასწავლებლები, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა აქვს როგორც მშობელზე, ისე მოსწავლეზე, სწორად უნდა იყვნენ ბავშვის ცხოვრებაში, თუნდაც სკოლის გარეშე ცხოვრებაში ჩართული და მაქსიმალურად უნდა ისაუბრონ ბავშვებთან იმ საკითხებზე, რაც მათ მიცემს საშუალებას, სწორად დაგეგმონ თავიანთი ცხოვრება, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, იგივე ეს ტრენინგები, ის პროექტები, რაც მასწავლებლებთან დაკავშირებით არის მიმართული, გარკვეულ კომპონენტს ამ მიმართულებითაც შეიცავს ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, შესაბამისად გემშვიდობებით ერთ კვირაში შევხვდებით. მადლობთ.